მშვიდობის და მადლობის მოგვიგებთ. დასაწყისში მოკლე რემარკა კლასიკოსის ციტატებით. Stefan Zmindaši, anu Qazbekši, dres erdrovulad ori shekreba gaimarta. Pirveli khalkhmravali ghonizdziebis monatsileebi Gergetis samebastan siqvarulis dres aghnishnan. Meore bevrad msire jgupis tsevrebi sopel Gergetis dzirshi mdinare Tergis napirze saprotesto aktsias martavdnen. Siqvarulit gaertianebulebis istoria gansakutrebuli quradrebis ghirsi ar ari. Gergetobis dghesastavuli qovelcels imartseba da parto mashtabiani sakhalkho zeemis standartuli scenarit mdinareobs. Protsess tu gamotovebda pirdapir shedegs aghtsers chevilia tamamad vtkvat. Bolos qela magrat tvreba. Da ara marto siqvarulit. Mtrali mokhveveebi shariani khalkhi, amiton sheveshot da saprotesto aktsiaze visaubrot. Organizatorebis ganskhadebit mati mizani mdinare Tergze Hesis mshenebobis shesakheb mosakhleobis informireba iqo. Tavistavat Hesi anu hidroelektrostadguli tskhadia siketeya akhali energoobyekti damatebit elektroenergia samushao adgilebs da zogadat ekonomikis ganvitarebas gulisqobs. Tumsa 100 megavatiani Darialhasis proyektis tanakhmat Tergis 8 kilometriani zoli milshi moekseva da mdinaris Kalapochi tsqlis kholot 10% darcheba. Shedegas Stefan Tsmindashi Tergis natskhlot, romelis rogorc tsnobilia hrbis da hrrialebs da romelsats qldeni banse ovnebian atara nakadulighat darcheba. Aravitari ghriali, kholot adamianebis saketeldgeots shroma. Romantikuli epoka dasrulda. Aranaivitari Tergisa da mqinvaris sakheebi Ilia Chavchavadzes mgzavris tserelebis mikhevit. Agaranairi sazepiro tsitatebi, aranairi tavze khelagebuli gizhi gadareuli sheupovari da daumonavi. Ghria Tergi. Riqeze dalagebuli milebis shemkhedvares agaravis moova tavshi rom mozdraoba da marto mozdraoba aris kveqnis ghonisa da sitsotskhlis mimsemi. Turistebsas movizidot. Sad erti chveulebrivi mtis mdinare da sad adamianta sibriqvis zeglad gadebuli 8 kilometriani mili. Aseti sanakhaoba bevrad ishviatia. Fotoebsas gadaigeben trubebis fonze da salkhshi dabrunebulebis mkhiarulat მოუყვებიან მეგობრებს რომ არის ასეთი ქვეყანა. Tumsa შესაძლოა ასეც საჭირო. Ყოველ შემთხვევაში თუ დღეს Stefan Tsmindashi გამართული ღონისძიებების მონაწილეთა რაოდენობა შევადარებთ, ნათლად გამოჩნდება რომ ჯერჯერობით საქართველოში ზოგადად სამშობლო სადგზელოს მთქმელები ბევრად აღემატებიან ადამიანებს, ვისაც კონკრეტული თერგი ადარდებთ. მილების რა პირიქით უკეთესია, გერგეტობიდან დაბრუნებული ნამთვალები პუბლიკისთვის ბევრად უფრო უსაფრთხოა. Ეს იყო რემარკა მატრიცის მორიგ რუბრიკაში პოლიტიკური პარტიების რეიტინგებზე. დღეს ერთდროულად სამი კვლევის შედეგები გამოქვეყნდა. საკუთარი მონაცემები ამერიკის ეროვნულ დემოკრატიულმა ინსტიტუტმა, ოქსფორდის უნივერსიტეტის საკონსულტაციო კვლევითმა ცენტრმა და კომპანია გრინბერგმა წარმოადგინეს. კვლევების შედეგები რბილად რომ ვთქვათ ძალიან განსხვავებულია და სრულიად საპირისპირო სურათს იძლევა. NDI-ის გამოკითხვის შედეგით ნაციონალურ მოძრაობას საპარლამენტო არჩევნებში მხარს 36% უჭერს, ქართულოცნებას 18, დანარჩენი პარტიები საარჩევნო ბარიერს ვერ გადალახავენ. Greenberg Queenland Rosneris მონაცემებით მართველი პარტიის მხარდაჭერთა რაოდენობა 57%-ია. ბიძინა ივანიშვილის კოალიციის მომხრეთა რიცხვი კი 31%. ოქსფორდის უნივერსიტეტის ინფორმაციით კი ქართული ოცნების მხარდაჭერთა რაოდენობა გამოკითხულთა 40%-ს აღწევს. ნაციონალური მოძრაობა კი ხმების 29%-ს მიიღებს. სოციოლოგიური გამოკითხვების შესახებ მატრიცაში რამას აყვარებთ? Პირველი რაც თვალში ხვდება ამ სოციოლოგიური გამოკითხვების ამ თუ შეიძლება ითქვას სოციოლოგიური გამოკითხვების შედეგების გაცნობისას არის ძალიან დიდი რაოდენობა ადამიანების რომლებიც ან პასუხი არის ციან ან პასუხზე უარს ამბობს დაახლოებით 40%-მდე არის ნუ მე რეოს 38-32 სხვადასხვა კითხვებში სხვადასხვანაირად მაგრამ 30-ზე ნაკლები არის 50-მდე არის ნიშნავს რა ეს სოციოლოგიური კვლევები არასახალხო გადასაყრელია პირდაპირ ეს დღეონ ძალიან მნიშვნელოვანია რომ მაგ ბოლოდან დაიწყეს ანალიზა, იმიტომ რომ დღეს ჟურნალისტები შემრავლესო მეკითხებოდა მეორე ბოლოდან რომ აი ამან რომ ამდენი მიიღო და რა აზრი აქვს იმ შედეგებს თუ კი ქვემოთ ამხელა ეს შედეგები დგას ამხელა უნდობლობაზე. ანუ ეს არის რესპონდენტების უნდობლობა პროცედურის მიმართ, ხო? ალბათ. ამხელა პროცენტი ნიშნავს რესპონდენტების უნდობლობას პროცედურის მიმართ. ანუ ზედა ნაწილის გაკეთება პრაქტიკულად ამ შემთხვევაში აზრიც არ არის. აზრი არა. ეხლა ფსიქოლოგიური პიროვნების ტესტს ხშირად ვატარებთ და ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული ტესტი ნამდვილად არის აიზენგის ექსტრავერსია. იქ 9 კითხვა არის ყვილის გავა. დე. ხოლო 9 50-ით. თუ კი ეს 9 აღმოჩნდება, რომ ყველა ამ 9 კითხვაზე ტყუილი პასუხი გასცა ადამიანმა, მთელი ის იმ პიროვნების პასუხები ნადგურდება აზრი არ აქვს.
Anu, ერთი მესამე ზე კიდე უფრო ნაკლებია, ხო? Ამ შემთხვევაში რაზეა ლაპარაკი? Tu ki man me mom tu ki am adamian ma tavi ari da pasus armendo da amitom tkvaro sulertia da shemdik tu ki me armendo ba is kho ikats momatqobs vizada da sakhelebs da itqis im partias romlisats qolaze upro eshinia ro rame saptkhe ari igos vigebts im shedegs ra shedegits me is kho main sa shedegia analizi am monasemis analizi main shesadzlebelia princips am tolsazlis tu shekhedav ki am tolsazlis realu rami vibet me meores kho ragatsebi sheitsvala tko tsina gamokitskos ta shedarebit princips shetsvelia nu es gauts angarishi ragats realobas tan gavit Orom, ეს იგი რაღაცა ხდებოდა პროცედურაში ისეთი რომ ამათ დაძაბულობას ამათ წრეს იწვევდა ადამიანების წრეს. Ეს შემთხვევითობა და უცოდინრობა გამოკვლევის და მაშინ როდესაც რესპონდენტის ნდობა უნდა მოიპოვო, ხო? Შენ გჭირდება სწორი პასუხი, ანუ იმის ეს ამ პრაქტიკულად ჩვენ სულ როგორც წესი განვიხილავთ მხოლოდ რამდენიმე შკალას ასე ვთქვა, თორე სიონში საკმაოდ სქელტანიანია და თითქმის ყველაფერზე არის საუბარი. Ანუ გამოკითხვას საკმაოდ დიდი დრომი აქვს როგორც ჩანს. ალბათ და დამღლელი არის ალბათ და 50 60 100 კითხვა ახანდა ხო. მაგრამ ხომ არ არის ეს სპეციალურად გაკეთებული ეს დაფრთხობა. იმიტომ რომ რო არ გააყალბო სოციოლოგია ამისთვის დააფრთხობ კაც ის მოგცემს სახელმწიფო პასუხს შენ ამას გააფორმებ და იტყვი რომ ხელისუფლება არის წინ. Фактура ты как раз вот говорил, что на мозгу NDI არის შეკრული ხელისუფლებასთან. NDI ვერ უძლებს ცნებას იმისას, რომ არასეამონოს ხელისუფლება. Შეკრული ხა კიდე მე რიცი შეკრული რა არ ვიცით, მაგრამ ну ფაქტია, რომ სინქრონულია ხელისუფლებასთან ეს მუშაობა. Კარგი, სხვა აი გრინბერგის მონაცემები მაგათ თავში კიდე უფრო უცნაურად გამოიყურება 57% ნაციონალური. მე თუ არ ვცდები ლევანმა გააკეთა ახლა ხანს ვეფხვაძე და ჭკუაშ დამაფიქრებელია რომ აღებულიო NDI-ს შედეგებიო და აი ეგ ბლოკი რასაც თქვენ საუბრობდით რომელიც ემთხოვა ერთმანეთს ამ შემთხვევაში ის არის გადანაწილებული როგორც არჩევნების შემდეგ ნაწილდება დაკარგული ხმები ხო არ არის ნაწილდება პროპორციულად ეს არისო გადაანწილებული და იმისგანაა ამხელა ციფრები მიღებული. თან ხელისუფლება შეძლება იმის საშუალება რომ თქვას რომ აი ჩვენი დაკვეთილი იყო ამხელა მაგრამ ხო არ ვიცავთ აი ამ ჩვენ დაკვეთილ შედეგებს მაგრამ NDI-ის შედეგებს ვენდო ჩამოვლენ NDI-ის შედეგამდე რა ვაჭრობაში რო არის მაღლა რო აწევე მას მაზანდას რომ მე და ნუ მაშინ ოქსფორდის კვლევების საკონსულტაციო კვლევითი ცენტრის შედეგები რომლებიც ნუ ქართული ოცნება 40% ნაციონალური მოძრაობა 29% ამ შემთხვევაში აბსოლუტურად საპირისპირო სურათი გვაქვს თუმცა აქაც რაც არის მონაცემები ჯერჯერობით გამოქვეყნებული აქაც ძალიან დიდი ნაწილი არ არის ანუ სულ რო დააჯამო რამდენი პროცენტია ნუ დაახლოებით არის 70% გამოქვეყნებული ანუ 30% ისევ დაკარგულია და აღმოჩნდება გაქცეული ხმები ხო იქნება ეს არ არის ამ გამოკითხების მეთოდოლოგიის ბრალი იქნება უბრალოდ საქართველოს 28%-მა მართლაც არ იცის რა უნდა ხო შეიძლება ესეთი ქვეყანა გვაქვს 28%-მა არ იცის რა უნდა შეიძლება რომ დიდი პროცენტი იყოს ვინც არის ეს რაუნდი. კი ბატონო. მაგრამ ამისთვის არსებობს სხვა კორპუსი უკვე კითხვების. და როდესაც ეკითხები რომ გამოხალ თუ არა ქუჩაში თუ არჩევნები გაყოლდება და ივანიშვილი მოგიწოდებს 27% იძახის რომ გამოდი. ზაზა პირალიშვილი იყო ახლა ხა ტელევიზორში და მოკვდა სიცილით. კი, 27% თუ ბიძინა ივანიშვილის მოწოდებულზე გამოვა, 18% როგორ აძლევს მარტო ხმასო. არის ამაში რაღაცა უცნაური. აი, ასეთი მეორე უკვე იწყებ ლოგიკურ კავშირების დამყარებას და იქ აღმოჩნდება ბევრი ისეთი ლოგიკური შეუსაბამობა, რომელიც გაფიქრებინებს, დაგაფიქრებს იმაზე, ეს არის გაუგებრობა თუ ეს არის
pasuri da malva. Da martelele, co principiu, eu zăciu de procent de români zădar, e mi-a nușlui atât și poți să vorbești. Ah, cum e, da, es analize bilate, ha, câte bază, ți didi interesi, n-a varos mai mult. Să am car cultura, cu care alibi, pentru că stau, telesa zuga de bază, sociologie, și se kit hosro, verga cu parus, buzmat verga e prinos, ce e nebărțit gare. Как давно, то есть социолога гамо киткос. Моди, исе викитхот. Дахлоби драсуратия. Тквей როგორ გონდეთ? Арц имас етнахვები და арц амос етнахვები. Ра гоакс ეხლა? Верцок спортс ვერ დავეთანხმები, მე ხედავდი იმისა, რომ მე დასახელებულია იმ პიროვნებას, ვისთან ძალიან პაზებს ვცემ, მაგრამ იმდენად წერია ინფორმაცია თან. ორ კვირაში იქნება ალბათ სული პაკეტიო, ესე თქვა. თან კითხვა, რომ ზედაც არის ინფორმაცია მოტანილი, არის ვინ უშველდა ქვეყანა და ახლობით ესეც ხო? ეგ კიდე სხვა არის და უშუალოდ ის კითხვა, რომ ვის მიცემ ხმას, იმ კითხვით შეიძლება ლაპარაკი რეალურ საპროგნოზო რეიტინგზე. თორე შეიძლება მე ვთვლიდე, რომ ჩემი რომელღაც მეგობარი აშენებს ქვეყანას, მაგრამ ხმა არ მივცე, იმიტომ რომ მას არ ქონდეს პოლიტიკური პოტენციალი. მას არ უნდა მონაწილეობა არჩევ. ხო. Ხარა შეხება რეალობას, ამიტომ მე მგონი რეალობა სალაშოაშია 50-50 ჯერჯერობით. Онд მე ხო ლაპარაკობ სოციოლოგიურ რეალობას. და არა რეალურ რეალობაზე, ეს სხვა ამბავი. Ანუ იმ რეალობაზე, რომელსაც სოციოლოგიურ გამოკვლევაში მოგცემს რესპონდენტი. თვითონ კიდე რასი ფიქრებს და მე რას გააკეთებს? ეს სოციოლოგიისთვისაც დაფარულია ესეთ ქვეყანაში, როგორიც ჩვენა. თუმცა ფაქტია, რომ გარკვეულწილად ეს ხა არ არის სოციოლოგია იმ გაგები, კლასიკური გაგები შეიძლება, მაგრამ ნუ სოციოლოგია, როდესაც ადამიანებს ერთიერთები და ესაუბრები, სურათ იწვლება. ხო, ელემენტარულად გარშემომყოფი ადამიანებისგან, ხალხი, რომელიც ადრე არ საუბრობდა საერთოდ პოლიტიკაზე, გაურბოდა ამ თემას, ან ნუ ამბობდა არ ვიცი, არ მაინტერესებს. ეხლა ისინი ბევრად უფრო ჩართულები არიან. პრინციპში ის რისკი, რომ 75% აპირებს არჩევნებში მონაწილეობას, ალბათ ლოგიკასთან ახლოა. დაზდროგადის სულ უფრო და უფრო მეტი ადამიანი ერთობა პროცესში. ისიც რომ 11% იმან დაიკლო ამან რამდენი ღაც, ანუ ეს ორი პოლუსი რო ერთმანეთისკენ მიდის, ეს ლოგიკა. ამ ლოგიკას გაუწია ანგარიში, მე მგონი ნავარომდა, იმიტომ მოიტანა ასე შედეგები და თან მოიტანა გახსნილად. ეგეც საინტერესო ფაქტი იყო. რატომ არ მოიხმარეს ჩვეული მეთოდი, რომ ვიტომ ცალცალკე პარტიებს და მერე გაიპარა მონაცემი, ხო? ესე იგი, რაღაცას აყნობენ ამ მონაცემზე, რომელიც ახლა გახმაურდა. სულ არის ჩვენ საზოგადოებაში იმის ეჭვი, რომ ხომ არ არის ეს გაკეთებული იმისთვის, რომ მერე ლეგიტიმაცია მიეცეს შესაძლო გაყოლებულ შედეგებს. ახლა საბჭოთა კავშირის პერიოდი გვახსოვს, ხო? მოგვიწეს. ცოტათი შენს გახსოვს, ხო? და იმ პერიოდში 80-იან წლებში რო გეკითხა საბჭოთა, ну, 80-იან წლების ბოლოს, როცა უკვე გაჩნდა ალტერნატიული პარტიები, ხო? და დაუშვათ ჩაგვეტარებინა გამოკვლევა, იყო მაშინ ოღონდ შედეგები არ მახსოვს. ჩაგვეტარებინა გამოკვლევა, რომ ვის მიცემთ ხმას? ხომროლესობას კომუნისტური პარტია ექნებოდა დასახელებული. ცხადია. ალბათ, ლოგიკურია ყოველ შემთხვევაში. იმიტომ რომ კომუნისტური პარტიას ეკავა სადავეები ყველაფრის და ნუ თავს არ ეთქებდა ამ მომჩივრ. მაგრამ მე აღმოჩნდა, რომ ხო, მრგვალი მაგედამ აიღო უმრავლესობა. ასე რომ ამ ტიპის ეფექტი ყოველთვის არის ეს ნაღმი ჩადებული ავტორიტარულ რეჟიმში. მოსახლეობა გულახდილი არ იქნება. მაგრამ ამ შემთხვევაში ესეთი არაგულახდილობა ხელისუფლებას აწყობს. მოსახლეობა იტყვის ხმებს, მიცემს ხელისუფლებას და მე აი იმ გაყალბებულ ხმებზე გაყალბებულ შედეგებს დადებს უკვე ხელისუფლება და დაემთხვევა ერთმანეთს. ზოგადად ეხა არჩევნებამდე დარჩა რაღაც დრო, ეს არის მნიშვნელოვანი დრო, ხო? ბოლო გადაწყვეტილებების გაკეთების დრო არის. პრინციპში თუ მიმიჯნებთ, ვთქვათ, ქართულ ოცნებას ალბათ უფრო მეტი შანსი აქვს ახლა გაზარდოს თავისი მომხრეების რაოდენობა ვიდრე ნაციონალურ მოძრაობას. ნაციონალური მოძრაობის ელექტორატი პრინციპში აღარ იზრდება. თუ არ მცირდება, არ იზრდება მაინც. ასეა თუ არა ეს? ყოველ შემთხვევაში ის გზა, რაც ნაციონალურმა მოძრაობამ თავის ხრივ და ოცნებამ თავის ხრივ აირჩიეს,
ერთისთვის ის გზაც ამგებიანია ნაციონალებს ამბობ და ძალიან ამგებიანია ოცნებისთვის. Ამ გზაში რა რაზგულის კონკრეტულად? დასჯებისა და ხელის გადაგრეხის მეთოდიკა. Ამაზე უფრო უარესი შეუძლებელია მოგეფიქრებინა არჩევნების წინ. Დააფრთხო ხალხი. Nu te-am văzut pe aici, președinte, cu batum și de banca asta n-am șomul de ceva, dar uite, apar dau în afară rigi, costuri licenziez gagi, cum am dat eli amboi mult. Am ketili mamis rolșit aris. Martele tau ze orge rufos adamian, e mame baie se tocmai. Nu, de da vina. A, de da vina. Hoda, ședica tramuhte baro, banca asta n-am șomul de ceva, am ketili suplebis, șenarciune ba, matu, sahipatu. Ანუ ვიღაცის გული თვლის რომ მოიგო და თუმცა აღარ უკვე გვიანია ხელისუფლების ეს ნაბიჯები არც ერთი მათი ნაბიჯი იმ შედეგს აღარ იძლევა არც მერაბიშვილისეული პროგრამა არც ამგვარი ლუარსაბცაცხარიძისნაირი გაბრაზება მეებზე მოსამსახურეებზე აღარ იძლევა და იმას კი აფრთხობს ვისი ერთგულებად შეიძლება რაღაც ხმებს უდრიდეს. Წავლენ ის ბანკის თანამშრომლები და მისცემენ რა თქმა უნდა ოცნებას ხმას. Იმიტომ რომ ოცნების პირობებში ბიზნესი მაინც იქნება დაცული. Და ნაციონალური მოძრაობის პირობებში ბიზნესი რო არ იქნება დაცული და ბანკები რო არ იქნებიან დაცული. დღეს ახსენებს ამას სააკაშვილი. Იმის მაგივრად დაავიწყოს როგორმე ოქტომბრამდე. Ai am tipi șețtomas ușups. Că e în rugăciune, bătă rămas, ca și în drumul meu, cu țihurul din Namidio, din Darciun, și să ai tot armii, vor nu ți-l va ajunge. Chideți, da, gimate, de tu când ai scăt din arei bistemit, ho? Tergit, e. Tergit. Ca e sens, a ceva ca și ris, grevi, serce, nișani, ho, din arei bistemit, ho, tu când da, u comar unde da. Ca la patru jos, le-am gândit. Ho, este rom, din arei bistemit, am motiv de vaba, politicul retorică și țalințul din nișani. Ისეთი დიდი და ძლიერი ქვეყნებისთვისაც კი როგორ საბჭოებს. Ხო, ლაპარაკი რომ თქვა დინარი ჭუბრულაც უნდა მოაქციონ თურმე მილში და ბევრი ელექტროენერგია უნდა გამოს. Სამაგერად ბევრი ელექტროენერგია გვექნება იმას გავყიდით და ბევრი ფული გვექნება. Ხო. აი მას ერთი ფანტასმაგორიული იყო ის პროექტიც მდინარეების აღმა წაყვანა რომ უნდა და ფანტასმაგორიული პროექტები ცუდი ნიშანია. Машин როდესაც ბოდიში მაშინ როდესაც მე არ დავამთავრე თქვენი წინა კითხვა ივანიშვილისეული აი ეს შეხვედრები ხო არაფერი ხდება 40 წუთი ზოგჯერ საათი არაფერი განსაკუთრებული ხო ხალხი იკრიბება აი ეს დემონსტრაცია რამდენი ხალხი უჭერს ხარს ივანიშვილს ყველაზე ძლიერი პროპაგანდისტული მანქანა და ისინი ვინც ეჭობენ რომ მარტონი ხო არ არიან დაუშვათ აი ამ გადაწყვეტილებაში იმათ აი ამ ჭოჭმანზე დანახული მიტინგი თუ შეხვედრა რა შეიძლება ამას დაარქვა აი ამ ჭოჭმანის პროცესს წყვეტს და ფაქტობრივად გადაწყვეტილებას ადამიანს უადვილებს ამიტომ დღეს უფრო ვიდრე ოდესმე არის საზოგადოებაში განცდა რომ პრინციპში Nu te-ai zis, mi-au remhare, romusă, urepti, suiscueps, hertmanii zabrali, psorii remhare, romusă, schreba, magram, pacti, arup, tu ai bravo, dacă ți-ai nimitinge, romusă, s-o sneba, ați fost și dobia, n-a tutar de bada, aravina, aravis, arercis, aravina, aravis, arupi, spirit de barogorski, ჯგუფი მცირერიც ხოვანია, მაშინა თუ იწყება პროვოკაცია. Არ მგონია, რომ ხა 10 კაცით უფრო დიდი გული ქონდეს, ვიდრე 100,000-ით დაუშვათ. ლოგიკაში ჯდება, რომ შეტევა უფრო ხელისუფლების მხრიდან არის, ვიდრე ვთქვათ. კი, კალაძე არ დასხმია თავს ახლა იქ მოსახლეობას აშკარად. Თან რა კალაძე ბიოგრაფიაში ასე თავდასხმები მაშინაც კი როცა უფრო ლოგიკური იყო, არ ჩანს. Biografie, ხო უნდა იმჯერო და ხელისუფლების ბიოგრაფიაში ასე თავდასხმები ეს აგონია ბატონო ამას ბევრი ამბობს ამ სიტყვას რომ ეს არის აგონია ბოლო გაბრძოლება არა მოდით ნუ ვინც ამბობს დაახლოებით ვიცი ეს პოლიტიკური წრეები პოლიტიკოსები არიან და თავის დამშვიდობა უნდა თხოვნა იმით რომ ეს ბოლო გაბრძოლება არის აგონიური არის იმ თვალსაზრისით რომ უაზროა აი მე რამოდენიმე ლოგიკური ცადე რომ ეჩვევებინა მაგრამ ის რომ ეს ბოლოა
ამაზე ჯერადრია ლაპარაკი. Შეიძლება ამ ტიპის გაბრძოლებებმა შედეგი გამოიღოს თუ მეორე მხარემ მობილიზება შეასუსტა. Anu, am proces, bolumde, unda, ai rogurts, pe urmă. Nu, care are un ceapă, este. Pe urmă, tic nebatus, rogurts, că ertim hare, dați man de baro, mă uigeto, ixeleba, rațaruna ganțerului, cu smetoke, imetoke, mșeleba, tavisa sergebu, da, am tavros și hodra. Asta e rog. Cartului Hasiatiru, da, un droze adre, da, da, am tavrus procesi, am și întoa și s-a hipat o opoziție istus. Mașin rude s-a scăzut și probe să da, cu David, istit cum s-a rasudis, artulis droze adre, rum moigu. S-a nambulum de armie, pansis, mokmedeps, da, am mobilize bulat. Se organizația și Cerdirobit, care se pleba să se repete la utunep. Ubrau, tam organizația sulă durate, că nu este egal problem. Salem din Imaldu, Brama, s-a colegi de cucio instrumentari, dar se mișe de clasă și clau politicul partiei, de tumța scoal cu trit. Campania și îngheche pas mâna celebi, politicul partiei, dialogi se dășe, tahme biscuit mă uzo de pe. Și tahme bis principe pe matrița și ahal gazda jurista asociației Stamș Dumare. Tam Rciubușul, reclamă și prea. Sulili, ati, uchoechi 64, miçerili 323. Usmenet telekompania Metsxriarxs radio utsnobis eterit. Campania și îngheheba politicului partiei Bizdanții în Sarcino, periul Cic, se viste se vizda din Asitus. S-a gagat cu Ganscha de Va, campania este armată din Lima Trez Gaurcele, Ganscha de Bismihedu, Sarcino, proces și monațile partiei Bizdanții, și etapte eram din nivel principi. Maciorii s-ar da ușor, s-a cutar muncrit în Hridan, agresivul, în destructivul, cum de pe Bizdanții, în Hridan, în Tahaliseba. Uzrumul cum s-a cutar activiste Bizdanții, Hridan, campania este armată politicul etic și parglivși. Asebe, uzrumul cum s-a zugat de Bizdanții, s-a bamisit, s-a zugat din Asari, informirea, matmir, dacă gmini, partiul, honizie, Bizdanții, au bazat, da, să șim. Matrița și ahagazda iubista asociației Stamș Dumare, Tamăr Ciugoșul. Dragă mă și dubiște, Tamăr, din mă lăbăm urzăne, viștu, ce vorbă dau campanie adre i buzo da ragați evis musa poe, de că stilul trun ragați și doba ce am avut politicul partei și oris. Rogur gamu, disi să-mi voi. I-o gamu, mă vorbă, pe ce tava de bază. Mă găsesc al meu, ce am dat blot pe care trăm internet sudis, forma mea, o țină să arce un proces, mai internet sudat, uite, de bă, mă vle nebi, hedaut. Aram holt magatet canonist dar webs armet khedat zalado bas tsina sarchivno kampaniis protsesshi da tan samtsukharot rats upro shorts midis protsesebi kido upro mzime da mzime surats virebt anu namdulat chvents aris shemashpotebeli es surati da fikrobt rom qvela shesadzlo sashvaleba unda ipos gamoqenebuli imistvis rom es dadzabuloba rats arsebobs ganimukhtos gadaizardos tematur debatebshi da es aris danemishnolovani rom politikosebi dajdnen mati programebi shesa მათი გეგმების შესახებ ისაუბრონ. Საგნოდოსნენ, თამარ, ტელევიზიების დიდ ნაწილს არ აქვს საერთო დებატების სისტემა, მეორე ნაწილში აღარ დარჩა და კაბელი რომ ეთერში გავიდეს, ანუ წარმოგიდგენთ. ხო, ჩვენი კამპანიის პირველ მეორე ეტაპზე, შუალედ ორ ეტაპზე მივახცეთ იმას, რომ მასკერის პრინციპი ამოქმედება და იმედი მაქვს, რომ ძალიან სწრაფად ამოქმედება, ანუ ყოველდღე ველოდებით ჩვენ პრინციპში არჩევნების დღის გამოცხადებას და შესაბამისად ჩაირთვება უკვე ეს მექანიზმი. რაც შეეხება ტელევიზიებს, მათ უნდა შექმნან ფორმატი, ანუ ამ კამპანიის გამოცხადებისთანავე ყველა საერთო მაუწყებელს ექნება ვალდებულება რომ დებატების ფორმატი შექმნას. და ასეთ ფორმატი აუცილებლად უნდა შეიქმნას და უნდა გადავიდეს ამ რეჟიმში ეს პროცესი აუცილებლად. უნდა აიღოს სახელმწიფო ერთის მხრივ ვალდებულება რომ და ხელისუფლება ვალდებულება იმაზე რომ კანონი არ იქნება შერჩევითად გამოყენებული და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ აქამდე რასაც ვაკურდებოდით დიდწილად ეს იყო შერჩევითი კანონიერება და შერჩევითი მართლმსაჯულება, ბევრ შემთხვევაში ჩვენ ნახულობდით რომ ისჯებოდნენ საკმაოდ კაცრად მაგალითად გარკვეული ჯგუფის წარმომადგენლები, პოლიტიკური ჯგუფის წარმომადგენლები და შესაბამის რეაგირებას ჩვენ ვერ ხედავდით, როდესაც მაგალითად მართველი გუნდის მხრიდან დარღვევებზე იყო საუბარი. ამ შემთხვევაში საქმეულ თამა, როდესაც თქვენ ამბობთ რომ თქვათ თავისი მომხრეების რაღაც ისეთი აგრესიული ხმედებები უნდა აღკვეთოს, ხო პირდაპირ თქვათ რომ ვიყოთ ობიექტურები თუნდაც ოპოზიცია ჯერჯერობით არავის არ დაძლევს და არავის არ წმს. ჯერჯერობით შეიძლება მათაც დაიწყონ რაღაც გარკვეული ეტაპზე გამორიცხული არაფერი არ არის.
მაგრამ ჩვენ ხედავთ რომ ოპოზიციაზე მიდის მუდმივად ზეწოლა ეს თავდასხმა და ასე შემდეგ. ამ შემთხვევაში ოპოზიცია ძალიან წნარად შეგვიძლია გიპასუხოთ რომ ჩვენ რომ მოგმართავთ ჩვენ თანახმავართ მაგრამ სად არის ხელისუფლება? ხო, კარგი არის ასე თუ გიპასუხებენ, მაგრამ ჯერ ასეთი პასუხი არ მიგვიღია და ველოდებით ასეთ პასუხს, იმიტომ რომ ჯერ არავისგან არ მიგვიღია ასეთი გამოხმაურება. ამიტომ და სხვათა შორის ერთის მხრივ ხედავთ ნამდვილად იმას რომ აგრესია არსებობს და ყველა ერთმანეთს აბრალებს, იმიტომ რომ ხელისუფლება ამას აბრალებს ოპოზიციას, ოპოზიცია ამას აბრალებს ხელისუფლებას. Ну ფაქტი არის რომ გარკვეული მაგალითად საჯარო მოხელეები ნამდვილად იყვნენ ჩართული ამ პროცესში, ზოგიერთ მათგანს დაეკისრა კიდევაც გარკვეული პასუხისმგებლობა, ზოგს არ დაეკისრა. მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში ფაქტი არის ის რომ არის სერიოზული დაძაბულობა და ამ დაძაბულობის განმუხტვაზე ყველას ეკისრება პასუხისმგებლობა. ანუ მე ვფიქრობ, რომ მათ შორის ოპოზიციას მათ უნდა გადადგას გარკვეული ნაბიჯები იმისთვის, რომ უზრუნველყოს, თუ კი არის ეს შესაძლებელი, უზრუნველყოს მათ მომხრეებში აგრესიის განმუხტვა. თუმცა უფრო ლოგიკური ხო არ იქნება, თამარ, რომ თქვათ, მიმართვა გაკეთებულიყო ხელისუფლების სახელზე, არა მომხრეების დაშუშმინებაზე, არამედ პოლიციამ შეასრულოს პოლიციის ფუნქცია. დაირღვა წესი, ვიღაცამ ქვაისროლა, ვიღაცამ ვიღაცას მუშტი დაარტყა, აგრესია გამოიჩინა, დასჯადია ეს ქმედება. დააპატიმრეთ, მიიყვანეთ სასამართლოში, სასამართლომ გამოუწეროს რას ეკუთვნის და დავსაჯოთ. და დამთავრდება ეს ყველაფერი. კი, ეს არის ის, რაც ჩვენ მივად ვაკეთებთ, ხო? ანუ ეს არის ჩვენ ალბათ ადევნებთ თვალს ჩვენს განცხადებებს და მაყურებლებისთვის. კი, მაყურებლებიც ალბათ ყოველთვის რეაგირებთ ჩვენი საჩვენებზე, როდესაც ხედავთ გარკვეულ დარღვევას, როდესაც ხედავთ რომ სახელმწიფომ გარკვეული ან თვითონ დარღვევა რაღაც ან რეაგირება უნდა გააკეთოს რაიმე დარღვევაზე. ამიტომ ამას ჩვენ მუდმივ რეჟიმში ვახორციელებთ. მაგრამ ფაქტი არის რომ ის მოცემულობა რაც არსებობს, ის საკანონმდებლო ჩარჩო რაც არსებობს, არ არის ეფექტური, ხო? კანონი არსებობს, ხელისუფლება მოქმედებს, მაგრამ არ არის ეს ეფექტური, მაინც გვაქვს ის მოცემულობა, რა მოცემულობაც გვაქვს და სულ უფრო მძიმდება ეს, ხო? ანუ ეხა გამოითქვა ხელის თვითონ ნაციონალური მოძრაობის მხრიდან გამოითქვა გარკვეული ინიციატივა, რომ ასე ვთქვათ, რა თითქოს გადაიტვირთოს პროცესი, რაღაცა შეთანხმება მოხდეს, ყველა მხარე მაიღოს მეტი პასუხისმგებლობა პროცესზე და ყველას ეკისრება, კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ყველას ეკისრება მათ შორის ოპოზიციას, რა თქმა უნდა ძალიან დიდწილად ხელისუფლებას, მაგრამ მათ შორის ოპოზიციასაც ეკისრება თავისი წილი პასუხისმგებლობა, ყველამ გადააფასოს თქვათ ის მოცემულობა, რა მოცემულობაც გვაქვს და რაღაცა ისეთი უფრო მეტი ასე ვთქვათ მზაობა გამოიხატოს იმისთვის რომ და დაფიქსდეს ყველა მხრიდან იმისთვის რომ კონსტრუქციულ რეჟიმში ჩატარდეს და მშვიდობიან რეჟიმში ჩატარდეს. პირველ რიგში ეს უნდა იყოს, რა თქმა უნდა, ხელისუფლების მხრიდან. ნუ მივიღეთ, გვაქვს მზადყოფნა, შევთანხმდით, ხელი მომაწერეთ ერთობლივ დეკლარაციას. არა, პირობითად ვამბობ. მოდი, თქვათ მოხდა ყველაფერი ისე როგორც თქვენ ქურთ, როგორც თქვენ განცხადებაში ანათქომი, თქვენ რაღაცა ტექსტის დაიწერა, ყველაფერზე შეთანხმდნენ, ყველანი მოაწერეს ხელი, დიდი შეთანხმება მოხდა და მეორე დღეს ისევ მოხდა ისაც მოხდა. ეს ქაღალდი, ეს უბრალოდ ქაღალდი ამ შემთხვევაში. ასე კანონი, რომელიც ირღვევა და იმაზე არ არის რეაგირება და ჩვენს დეკლარაციას რაფასი აქვს კანონთან შედარებით. ანუ ეს შეთანხმება რატო არის მნიშვნელოვანი? იმიტომ რომ გარდა საკანონმდებლო ჩარჩოსი ასევე არის ძალიან მნიშვნელოვანი ნება, პოლიტიკური ნება, რომელიც ყველა მხარემ უნდა გამოიჩინოს. ჯერ ეს ერთი ხედავთ იმას, რომ შეთანხმება ასეთი მარტივი არ არის, იმიტომ რომ ეს არის პოლიტიკური პასუხისმგებლობა ყველა მხარისთვის, ხომ? ერთი არის რომ თქვათ ვამბობთ, რომ ესევე აგრძელებ და მეორე არის რომ ვიღებთ ყველა პასუხისმგებლობა საზოგადოების წინაშე და არა ისევე როგორც საერთაშორისო საზოგადოების წინაშე აფიქსირებს ყველა მხარე თავის მზაობას, რომ ეს პრინციპები შეასრულოს და ამ პრინციპებზე ხელის მოწერა ნიშნავს აღიარებას იმისა, რომ დარღვევები იყო, ხო? ანუ ეს რაღაც თითქოს არავის არ შეუხედავს, მაგრამ როდესაც ვსაუბრობთ იმაზე, რომ ძალადობა აღარ მოხდება რაღაცა კონტრდემონსტრაციების ორგანიზება, ეს ნიშნავს, რომ ხდებოდა, რომ თუ ამბობთ, რომ შევასრულებთ რეკომენდაციებს, რომელიც ადმინისტრაციული რესურსის გამოყენებასთან დაკავშირებით არის, ეს ნიშნავს, რომ ხდებოდა ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება. თუ ამბობთ, რომ აღარ მოხდება მოსყიდვა ამორჩევლის, ეს ნიშნავს, რომ ხდებოდა აქამდე ამორჩევლის მოსყიდვა და ასე შემდეგ. ამიტომ ესე მარტივი არ არის ამაზე ხელმოწერა, იმიტომ რომ ეს არის პასუხის, ეს არის ერთის მხრივ აღიარება და მეორის მხრივ ეს არის პასუხისმგებლობა, ძალიან სერიოზული პასუხისმგებლობა, კიდევ ერთხელ ცხადად დაფიქსირებული საქართველოს მოქალაქეების წინაშე, ამორჩევლების წინაშე, საერთაშორისო საზოგადოების წინაშე. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ანუ შესაბამისად, ესე მარტივად ხედავთ, რომ ვერ ხდება ეს შეთანხმება, იმიტომ რომ თავდაპირველად რაღაცა გამოითქვა სურვილი, ამას მოყვა რაღაც ესეთი ორგვაროვანი პასუხები, შემდეგ ჩვენ შევეცადეთ, რომ უფრო ცხადი გაგვეხადა ეს ყველაფერი და არ ყოფილიყო ცალმხრივი, იმიტომ რომ არ არის სწორი, როდესაც ერთი მხარე თავაზობს დანარჩენებს თამაშის წესებს, ეს ასე არ უნდა. ანუ ამ შემთხვევაში ნაციონალურმა მოძრაობამ შესთავაზა სხვა მოთამაშეებს წესები, 4 პუნქტი, რომელზეც უნდა მოხდეს შეთანხმება, მაგრამ ეს ასე არ შეიძლება. თუ არის შეთანხმება, ყველა მხარემ უნდა მიიღოს მონაწილეობა ამ შეთანხმების ჩამოყალიბებაში, ხო? ანუ ჩვენ
ერთად უნდა დავწეროთ რაზე ვთანხმდებით და შემდეგ უნდა მოვაწეროთ ამას ხელი. ანუ ასეთი არის სურათი, ვინაიდან თქვა პარტიებს აქვთ ერთმანეთთან ძალიან დაძაბული ურთიერთობა, სწორედ ამიტომ და ჩვენ ვართ ასე ვთქვათ მედიატორები. ჩვენ შეგვიძლია რომ ვიყოთ მედიატორები, მაგრამ ჩვენ ვართ არასამთავრობო ორგანიზაციები, რომლებიც ვაკვირდებით პროცესს, რომლებმაც ძალიან კარგად ვიცით რა პრობლემები არსებობს და დღევანდელ დღეს გავრცელებულ დოკუმენტში ჩვენ ავსახეთ ყველა ის საკითხი, რომელიც ნეგატიურ გავლენას ახდენს საარჩევნო პროცესზე და შესაბამისად შევთავაზეთ პარტიებს, რომ ეს არის ის საკითხები, რომელიც თუდად მოქმედებს გარემოზე და გთავაზობთ, რომ ამაზე შეთანხმდეთ სწორედ და ვინაიდან კომუნიკაციის პრობლემა არის, შეგვიძლია რომ ამ კომუნიკაციაშიც დავეხმაროთ ჩვენ პოლიტიკურ პარტიებს. იმედი მაქვს, რომ ზაობა იქნება გამოთქმული ყველა მხრიდან, ჯერჯერობით არ მიგვიღია რაღაც საჯარო განცხადება. განცხადება გააკეთეთ, ეხლა რა რეჟიმში მუშაობთ, თქვენ გააკეთეთ განცხადება და ელოდებით პასუხს, თუ რაღაც უკვე მიდის პროცესი მიდის პოლიტიკურ პარტიებს. არა, არ მიდის პროცესი, მართალი რომ გითხრათ, რაღაც თავიდან სხვანაირად წარმოგვედგინა, რომ წავიდოდა ეს პროცესი, მაგრამ ეს მოულოდნელად გაკეთდა ეს ნაციონალური მოძრაობისგან, არ აქვს ახლა ამას მნიშვნელობა. მთავარი არის, რომ ველოდებით ჩვენ მხარეების მხრიდან გარკვეულ, ალბათ მათაც ჭირდებათ ჩამოყალიბება, იმიტომ რომ ჩვენი დოკუმენტიც ისეთი არის, რომ მარტივად ხელმოსაწერი არავისთვის არ იქნება, იმიტომ რომ როგორც მეაღნიშნა, ეს ნიშნავს სერიოზული პასუხისმგებლობის აღება საზოგადოების წინაშე, ეს ნიშნავს იმას, რომ რა თქმა უნდა გარდა იმისა, რაც კანონით არსებობს, ამის მიღმა კიდევ პოლიტიკურ ნებას დამატებით აფიქსირებენ პოლიტიკური პარტიები, რომ დაიცავენ ამ პრინციპებს. ჩვენ განვახორციელებთ მონიტორინგს ამ პრინციპების შესრულების და ყველა დარღვევაზე, თუ კი ვინმეს მხრიდან დაფიქსირდება, ამაზე ძალიან სერიოზულ რეაგირებას გავაკეთებთ. ამიტომ მე მესმის, რომ გარკვეული დრო ჭირდება პარტიებს. ჯერათ რომ შესაძლებელია ამის ხელმოწერა, რა ის გულს ფულს. მე ვფიქრობ, რომ როგორ წარმოგიდგენთ, რომ ყველა ნუ შევკრიბოთ ერთად, დავსვათ, დაიწყონ განხილვა პუნქტობრივად. ან რამდენ დროს წაიგებს ეს, ან ვფიქრობ, რომ საუბარი არის, ხა რამდენს არ დავისაუბროთ, საუბარი არის ორ ძირითად მოთამაშეზე, ხო? ანუ არ არის 220 პარტიაზე, რამ რეგისტრირებულზე, არამედ არის ორ ძირითად მოთამაშეზე. თუმცა ვთქვა, პოლიტიკური პარტიების ნაწილი ამ თქვენ მოსაზრებას არ გაიზიარებს ძირითად, მხოლოდ ორზე. კი, შეიძლება, მაგრამ თუ ეს ორი ვერ შეთანხმდა, მაშინ გამოვა, რომ შეთანხმება ჭირდება ქართულ ოცნებას და ერთიან ნაციონალურ მოძრაობას. პრინციპში ასეთი მოცემულობა არის ძირითადად. შეიძლება ასე საკითხი. ჩვენ ასე ვხედავთ, იმიტომ რომ დაძაბულობა ამორ შორს არის ყველაზე მეტად ისეთი განცხადება და ამორ ჯგუფ შორის დაძაბულობა იწვევს პრობლემებს წინასაარჩევნო პერიოდში. შესაბამისად ისინი უნდა შეთანხმდნენ, მთავარი აქტორები იქნებიან ისინი. ჩვენ ეს არ არის ის, რაზეც ვამბობთ, რომ თქვა აუცილებლად ეს საკითხები უნდა იყოს ასახული. ჩვენ ვამბობთ, რომ ამას ვთავაზობთ ჩვენ პარტიებს, იმიტომ რომ ჩვენ ეს მიგვაჩნია მნიშვნელოვან საკითხებად, მაგრამ საბოლოო ჯამში ეს მათი შეთანხმება არის და ისინი უნდა ჩამოყალიბდნენ მაგალითად ამ პუნქტებიდან, რომელ პუნქტზე თანხმდებიან, დამატებით თქვა, რას ამატებენ და რას ამოაკლებენ მაგალითად ამ ჩამონათვალიდან. რა თქმა უნდა, ეს საბოლოო ჯამში მათი შეთანხმების საგანი უნდა იყოს. მე ვფიქრობ, რომ ამან ძალიან დიდი დრო არ უნდა წაიღოს, იმიტომ რომ თუ ეს წაიღებს ძალიან დიდი დროს, არანაირი ეფექტი ამას აღარ ექნება. ეს არის რაღაც პრაგმატული ნაბიჯი თქვენი მხრიდან და მართლა და ჯერად და იმედი გაქვთ, რომ მოხდება ასეთი ტიპის შეთანხმების მიღწევა, თუ ეს ამ შემთხვევაში არის გარკვეულწილად საკუთარი, როგორ უნდა თქვა, ეს მე ჩემი გავაკეთე, მე ჩადე. არა, ასე არ არის, ჩვენ ეს ჩვენი მხრიდან არის. პირველ რიგში ისეთი ფორმით მოხდა შეთავაზება ამ შეთანხმების, რომ თავის თავად რაღაც გარკვეული ჯგუფებისთვის მიუღებელი იყო ეს ფორმა და შესაბამისად შეიქმნა საფრთხე, რომ საერთოდ შეიძლება ასეთი შეთანხმება ვერ შედგეს. ამ დროს ჩვენ მიგვაჩნია, რომ ეს შეთანხმება არის ძალიან მნიშვნელოვანი და ჭირდება საზოგადოებას, ჭირდება ქვეყანას, ჭირდება, რომ ასეთი შეთანხმება მოხდეს. აი, აქ მინდა რაღაც ზოგად ფილოსოფიური მასში მინდა გადაყვანა. ქვეყანას ჭირდება შეთანხმება, პოლიტიკური პარტიები უნდა შეთანხმდნენ, რომ წესიერად მოიქცევიან. არ არის ცოტა სასაცილო მდგომარეობა არის, ქვეყნის მდგომარეობა არის. ძალიან სამწუხარო. ეს არის ძალიან სამწუხარო ჩემთვის პირადად, იმიტომ რომ შესაძაც არის კანონი, არსებობს კანონმდებლობა და კანონი უნდა იყოს ეს წესები და არავისთვის არ უნდა იყოს კიდევ დამატებითი რაღაცა შეთანხმებები საჭირო, მაგრამ ასეთ შეთანხმებების საჭიროება არსებობს, ხედავთ, იმიტომ რომ მივხედავთ იმისა, რომ არსებობს საკანონმდებლო გარემო, ვერ უზრუნველყოფს და არ არის უზრუნველყოფილი ქვეყანაში მშვიდობიანი, კანონიერი, სამართლიანი წინასაარჩევნო გარემო, არ არის ასეთი, ანუ შესაბამისად რაღაც დამატებითი ღონისძიება
გაცილებები არის საჭირო. Ანუ ეს არის, ჩემთვის ეს არის სამწუხარო, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ის რომ გარკვეული ნება არსებობს და ჩვენ გვქონდა საუბარი გარკვეული პერიოდით ადრე მაგალითად სხვადასხვა პოლიტიკურ პარტიებთან და ჩვენ ხედავდით რომ ასეთი საუბრის და ასეთი შეთანხმების მსაუბა არსებობდა, რა თქმა უნდა ჩვენ კონკრეტულ პუნქტებზე არავის თან არ გვისაუბრია, მაგრამ მსაუბა იმისა რომ გადაიხედოს არსებული ვითარება არსებობდა და ძალიან მისასალმებელი არის ეს რომ ყველა აცნობიერებს იმას რომ რაღაცა უნდა შეიცვალოს, თორემ ძალიან ზუდად ვითარდება მოვლენები. მოდი ესე ვთქვათ რომ ეს შეგეხება გარკვეულწილად დაამტკიცა რომ მათ შეუძლიათ ეფექტურად ლობირება იმ იდეების რომლებიც აქვთ, ნუ მეტნაკლები ეფექტურობით, იმიტომ რომ ვთქვათ პრესის წარმომადგენლები მაინც და მაინც მასტერის იმ ვარიანტით არ არ ყოფილები, მაგრამ ნუ ერთი კონკრეტული საკითხით არ ვარ კმაყოფილი რომ არჩევნების დღეს შეიძლება ეს გაიქცეს. თუნდაც ეს საკმარისია, ხო, მე რა იყო კიდე ბევრი პრობლემა, რომ ის იქ რაღაც 25% უნდა ფარავდეს ტერიტორიის და ასე შემდეგ, ესეც არ არის გათვალისწინებული იქნება. ხო, მაგრამ ეს რაღაცები გადაკეთდა გამოკეთდა. მაგრამ ამ შემთხვევაში თქვა, თუ კი არ გამოვიდნენ კონტაქტზე, მე რა იქნება თქვენები ჯაპირებს რაღაც უფრო ფართო კამპანიის გაშლას და საბოლოო ჯამში ერთ-ერთი ვინ შეიძლება პოლიტიკოსი აიძულოს რამე გააკეთოს, ეს არის მოსახლეობა, რომელსაც ესენი ამორჩევოს უზრახია. დიახ. ხო, რაც მეტი ამორჩეველი ითხოვს რაღაცას, მით უფრო ადვილად სრულდება ეს. კი, ნამდვილად ვაპირებთ. ჩვენ ფიქრობთ, რომ ჩვენ არ დავიწყებდით ამ პროცესს, რომ არ მიგვაჩნდეს, რომ ეს არის მნიშვნელოვანი. ჩვენ მართლაც მიგვაჩნია, რომ ასე არ უნდა მიდიოდეს საარჩევნო გარემო. ეს არ არის ჯანსაღი პროცესი და არ შეიძლება, რომ არა ჯანსაღ გარემოში მივიდეთ არჩევნებამდე. და ჩვენ გვჭირდება რომ იყოს ჯანსაღი პროცესი და ჯანსაღ პროცესი ჭირდება ის რომ ყველა მხარემ და განსაკუთრებით რა თქმა უნდა ხელისუფლებამ, მაგრამ ყველა მხარემ და ყველა პოლიტიკურმა პარტიამ აიღოს თავისი წილი პასუხისმგებლობა და სათანადოდ შეასრულოს თავისი მოვალეობები და შესაბამისად ჩვენ ვაპირებთ ამაზე ძალიან ფართო დისკუსიების გაშლას. ჩვენ ვაპირებთ რომ ამ საკითხებზე იყოს დისკუსია, ამ საკითხებზე იყოს მოთხოვნა და შესაბამისად პოლიტიკურ პარტიებს ასე ვთქვათ, მე ვფიქრობ რომ გარკვეულ ეტაპზე მოუწევთ ამ შეთანხმების მიღწევა, მაგრამ რა თქმა უნდა ეს თუ ვადროში ძალიან გაიწელა, ეს უკვე არაეფექტური იქნება. ამიტომ არ ვიცი, მე მაქვს რა იმის იმედი, მე არც ვფიქრობ რომ ჩვენ მოგვიწევს ასე ვთქვათ ესე სერიოზულად რაღაცა დამატებითი მოთხოვნები, მე დარწმუნებული ვარ რომ ძალიან მალე ხვალ მაგალითად, იმიტომ რომ ჩვენ გვიან გავაკეთეთ დღეს მაგალითად პრეს კონფერენცია და უკვე დღის მეორე ნახევარი იყო და შეიძლება ამითიც იყო გამოწვეული რომ გამოხმაურებები არ ყოფილა. კი, ახლა დამატებით, მადლობა ამ შანსისთვის. მაგრამ მე დარწმუნებული ვარ რომ ჩვენ ასეთი სერიოზული ძალისხმევის ჩადება იმაში რომ პარტიებმა თქვა რაღაცა მსაუბა გამოხატონ არ დაგვჭირდება. მე დარწმუნებული ვარ რომ ერთის მხრივ თქვა ნაციონალური მოძრაობისგან უკვე გამოითქვა ეს სურვილი პრინციპის დონეზე, მართალია, მაგრამ ვილი უკვე გამოითქვა. მე დარწმუნებული ვარ რომ წესით ქართულ ოცნებასაც უნდა გქონდეს ასეთი მზაობა და შესაბამისად ველოდები ჩვენ გვაქვს იმის მოლოდინი რომ დარწმუნება მათი იმაში რომ შეთანხმება საჭირო არ დაგვჭირდება, ჩვენ შეიძლება დაგვჭირდეს გარკვეული დროის დახარჯვა იმაზე რა ეწერება შეთანხმებაში, მაგრამ ამაზეც ჩვენ ვფიქრობთ რომ ძალიან დიდი დროის დაკარგვა არ იქნება საჭირო, იმიტომ რომ ეს ყველაფერი არის ჩამოყალიბებული და შეიძლება რომ რაღაცა ელემენტარული კორექტივების შეტანით და რამდენიმე საკითხზე დამატებით შეთანხმებით ეს იქნება მარტივად მიღწეული. ამიტომ არ გვაქვს ჩვენ იმის მოლოდინი რომ ეხა თვეები ან კვირები უნდა ვხარჯოთ იმას რომ დავარწმუნოთ პარტიები რომ შეთანხმება საჭიროა. ძალიან დიდი მადლობა ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის თავმჯდომარე თამარ ჩუბოშვილი იყო შენ სტუდიაში. დიდი მადლობა გადაცემის შემდეგ ნაწილში კიდევ ერთი განცხადების შესახებ. ამჯერად უკვე მედიის მხარდასაჭერად, მედია გაერთიანება სოლიდარობა მედიის თავისუფლებისთვის წარმომადგენლებმა დღეს თავარ პროკურატურასთან ტელეკომპანია მაესტროს მხარდასაჭერად სიმბოლურად თემშების აქცია გამართეს. მადრესაში მედია გაერთიანების წარმომადგენელი საინფორმაციო პორტალის 4G-ს დამფუძნებელი გია იაკობაშვილი რეკლამის შემდეგ. თავარი პროკურატურის შენობასთან შეკრებილმა რამდენიმე ათეულმა ჟურნალისტმა დღეს ეგრეთ წოდებული თეფშების აქციით ტელეკომპანია მაესტროს სოლიდარობა გამოუცხადა. აქციის მონაწილეების განცხადებით მაესტროსთან დაკავშირებით განხორციელებული ქმედებები თავისუფალი სიტყვის შეზღუდვის მცდელობას წარმოადგენს და თუ ეს გაგრძელდა სხვა მედია საშუალებებსაც იგივე დაემუქრება. დღესვე მედია გაერთიანება სოლიდარობა მედიის თავისუფლებისათვის საგანგებო განცხადება გაავრცელა. მადრესაში მედია გაერთიანების წარმომადგენელი საინფორმაციო პორტალის 4G-ს დამფუძნებელი გია იაკობაშვილი. საღამოშიდობის ამადლობა მოსტუსთვის, ესე იდექით თავ პროკურატურასთან და დაიშალეთ. კი, რა თქმა უნდა, ჩვენ უკვე 25 წელი ასე ვდგევართ ხან მთავრობასთან, ხან თავ პროკურატურასთან, ხან პარლამენტთან და არ ვიცი სხვა სხვა სახელმწიფო უწყებებთან. ეს დაიწყო 97 წელს და იმის მერე ჩვენ ვდგავართ ადგილზე ხანსად, მაგრამ ქვეყანა წინ არ მიიწევს, ამიტომ ფიქრობ, რომ რაღაც გადამწყვეტ ზომებს უნდა მიმართოს როგორც საზოგადოება, ასევე
საერთაშორისო საზოგადოებრივ მედიას შეუძლია მიმართოს რაღაც ზომის. მე ბევრი მიფიქრია ამაზე, რა შეგვიძლია ჩვენ დაუპირისპირდეთ და რამდენიმე სცენარიო მაქვს ესეთი თავში მოგვიგო. მე ხარ დავისწრებ. ეხლა რა თქმა უნდა ამაზე ჩვენ არ ვილაპარაკებთ, იმედია იქნება მეტი კრეატივი, მე სულ ამაზე ვსაუბრობ. Უკვე შევიკრიბეთ ვარ ბევრი ორგანიზაციამ გაერთიანებაში სულოვანი, ჩვენ წამბძანეთ რომ რამდენიმე ათეული ჟურნალისტი ალბათ ჩობიან მცირე შესწორება შევიტანო, რამდენიმე ათეული მედია საშუალების წარმომადგენელი იყო. თავისთავად. Თავისთავად ხადია. ერთითოვლი ადამიანი იქ წარმოადგენს არა ერთ ადამიანს, არამედ რამდენიმეს. კი, თავისთავად. გონებრივია, თუ გავიხსენებ მომენტ 27 მაისის აქციას, ასე იყო 120,000 კაცი, მე არ ვიფიქრო იქ ხო დაახლოებით 9 მილიონი ადამიანი მინიმუმ, იმიტომ რომ წარმოადგენდე. აქედან გამომდინარე ის ადამიანები, ვინც დღეს იყვნენ პროკურატურასთან, კი ერთი არცა ვაკეთებთ განცხადებას, მაგრამ კამერის იქით და განცხადების იქით ჩვენ რას ფიქრობთ, რას საუბრობთ ამ დღეებში ალბათ უფრო აქტიურად მოხდება ჩვენი შეკრება. იმდენად რამდენთაც ეს პროცესები როგორც ჩანს ხელისუფლების მხრიდან შეუცვლელად ხასიათს ატარებს და თუ დაიწყეს დაუშვათ მეცხრე არხი, შემდეგ პროვოკაციები ინფოსხრის ჟურნალისტების მიმართ, შემდეგ ეს სატელიტური ანტენები მაესტროს შემთხვევაში კიდე მანამდე იყო პრესაჯის ისტორია, რომელიც ყოველას ძალიან კარგად გახსოვთ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. კი, მაგრამ რა გამოდის იცით? გამოდის, რომ პრესა ამ შემთხვევაში აღმოჩნდა იმ ანდაზის ძაღლის როლში, რომელიც ყებს ქარავანი მიდის, ხო დღეს იყო ჩვენი გადამღები ჯგუფი, არა მარტო ჩვენი გადამღები ჯგუფი ლილოს ბაზრობაზე, სადაც ნუ ანტენა არ იყიდება ქვეყანაში, ესე რომ ვთქვა პრაქტიკულად. Ну, მე ან ერთ ხელში მხოლოდ ერთი ცალი ესე ამოდის. რა ტალონების სისტემა როეყო პოლიტიკები 200-200 გრამ ყარაქს უგვაზდებდნენ, ხა ანტენებზე შეზღუდა. ზუსტად ანალოგიური სიტუაცია. პრინციპში მე დღეს კომენტარი როცა გავაკეთე, სწორედ კომუნისტების პერიოდი გავიხსენე. როდესაც 70-იანი წლების ბოლოს და 80-იანების დასაწყისში ამხელა მონსტრ სახელმწიფოს მართავდა დაახლოებით 15 მოხუცებული და სადამდეც მივიდა საბჭოთა კავშირი დაიშალა, ძალიან კარგი რომ დაიშალა, მაგრამ მე სულაც არ მინდა რომ ეს ნაადრევად დაბერებული ბიჭები, რომლებიც დღეს არიან მთავრობაში, გახდნენ მიზეზი იმისა, რომ ჩემი სამშობლო დაიშალოს ნაკუწნაკოს, თუმცა ამის საშიშროება ნამდვილად არის. რასაც ისინი აკეთებენ, კიდე ერთხელ მინდა გავემეორო, ეს არ არის უბრალოდ მედიის წინააღმდეგ მიმართული. საარჩევნო წელს, როდესაც მედიას ასე ექცევი, შენ ფაქტობრივად უარს ამბობ თავისუფალი არჩევანის გაკეთებაზე, რომელიც აი ნამდვილად წურია საზოგადოებას, რომ გააკეთოს და ახლა არაინფორმირებული არჩევანი არის, არაკვალიფიციური არჩევანი, არაადეკვატური არჩევანი, რომელიც ქვეყანას არის სამოქალაქო დაპირისპირამდე ამდე თუ არ შეიძლება რაღაც ძალიან უარყოფით პროცესებამდე მიიყვანოს. კი, როგორ შეიცვალა ახლა ვითარება ხო ხელისუფლებას, მართლ პარტიას, მის წარმომადგენლებს? თუნდაც მიხეილ სააკაშვილს ძალიან უყვარდა პრესა, სულ რაღაც 10 წლის წინ. და უცებ ესე შეიცვალა ყველაფერი. თუ მაშინაც ესე იყო. მაშინ შეიძლებაა მას პრესა უბრალოდ ჭირდება და გიყარს, ეს აბსოლუტურად სხვა რაღაცა არის, ხო დამეთანხმებით ამ მაშინ. მაშინ ეს მედიასთან თამაშობდა, მაშინ მან მედია გამოიყენა, ამისი ნიშნები ჩანდა მის ყოველ ქცევაში, როცა ადამიანებთან რომელიც შენ გარშემო არიან, გაქ რაღაც გარკვეული სახის ურთიერთობა, რომელიც პრინციპში თავიდანვე ეტყობოდა რომ ნორმალურ ოჯახში არისო ეს ადამიანი გაზრდილი, რა თქმა უნდა იგივე ურთიერთობა შეიძლება ჩამოუყალიბდეს საზოგადოების სხვადასხვა ჯგუფებთან. ამ შემთხვევაში ჩვენ საუბარი გვაქვს მედიაზე. მათი მოსვლა ხელისუფლებაში ზუსტად დაემთხვა იმას, რომ დაიწყო ტელეკომპანიების დახურვები, დაიწყო ток-შოუების დახურვები, დაიწყო ჟურნალისტების თითის დაქნევა. აი ეხლა მივედით იქამდე ზუსტად რა პრინციპში, ეხლა რო ვთქვა დაუშვათ ტელეკომპანია ამ შემთხვევაში ავიღოს ტელევიზია, ეხლა სამყაროს ვიღაცის ბიზნეს პროექტი იყოს და ამ შემთხვევაში იმ ბიზნესმენს უკან დასახევი გზა აღარ რჩება, მაგრამ მეორე მხრივ ტელევიზია და ზოგადად მედია საშუალება შედგება ცალკეული ჟურნალისტებისგან, რომლებსაც აუცილებლად უნდა გააცნობი რომ მაშინაც იყო ეს აუცილებელი და დღეს განსაკუთრებით აუცილებელია რომ ისინი წარმოადგენენ იმ პროფესიას და წარმოადგენენ იმ საქმიანობას, რომელიც ხანდახან შეიძლება გადამწყვეტი იყოს ხოლმე იმ ქვეყნის ცხოვრებაში. რამდენად ვართ დამნაშავეები იმაში რაც ხდება თვითონ ჩვენ? აბსოლუტურად. ისე გამოდის რომ თქვა ჩვენთან სტუდიაში შეიძლება განვიხილოთ ხომ პრესის პრობლემებს, ეს ერთ-ერთი ჩვენი თემაა და გამოდის რომ რაღაც ჩვენ მოგვიმოდ ესე წუწუნებ თუ შეიძლება ეს თქვა გამოვიყენოთ რომ აი ესეც უდად გვეპყრობიანი ფსემენი ისა, მაგრამ ჩვენი დანაშაულზე არასდროს არ საუბრობთ ხოლმე თვითონ ჟურნალისტებს. ამის განზოგადოება უნდა საერთოდ ქვეყანაში, მე ესე მგონია ყოველთვის, აი
Mereasa sucure, polo ozdahutitlis, polo de grupos, se scartuli, sazgode, mudmila, stilul, sadrat se izebus, damneșale, sadrat se izebus, problema da mi-e girar, da mi-e ha stilul, baituna se sihos suprazi, tuna se sihos suprazi, same gubroșilo, ai cera dava șave, cera dava keli, tam cera gadava mete, tam șem huași, cera dava keli, tam gon, cera gadava mete, ta. Ai echoaro, itzreba, saubari, media solidarobaze, soredes dava pele, cenertman, sta, magrame, imedima, soe, sași, șoeba, hvala, jurnalisti, sui, scahteba, zalian, zalian, iradi problema, da, a mi șemdec, me imedima, so, verces heli supleba, da, verces heli supleba, romeli, samko, anași, ikneba, cape, creba, sa sferga, beda, si mi șe, sa hebro, media smolus, o si se ti terori, logori, terorist, presaris, magra, mi-e treaba sa sfinda, da, o so, hazi, ce în profesia și aric, ideea este problema. Ეს არის პირადი პასუხისგებლობა. Როცა შენ არავინ არაფერს გავალდებულებს, როცა შენ არავინ არაფერს გავალებს, უბრალოდ შენ უნდა იყო პათეტიკაში ჩამომართული, შენ უნდა იყო ჯარისკაცი, ამ შემთხვევაში შენი საზოგადოების წარმომადგენელი, შენი ქვეყნის წარმომადგენელი და არ უნდა იყო სუბიექტი, რომელიც იმათულ ამ მედია საშუალებაში მხოლოდ ხელფასს იღებს და უკეთესი შემოთავაზების შემთხვევაში შეუძლია დაუშვათ ერთი ბანაკიდან მეორე ბანაკში გადახდეს. Ესეთი შემთხვევები ძალიან ხშირია, მე მინახავს ობიექტივიდან IT-ში გადასული ჟურნალისტი წარმოვიდგინეთ რა მარაზმია, თუმცა იგივე ვარიანტი არსებობს, როცა იგივე თუნდაც რუსთავი 2003 წლის შემოდგომაზე ერთ ფასეულობებს აღიარებდა და 2004 წლის შემოდგომაზე აბსოლუტურად სხვა იყო. ამ შემთხვევაში საუბარია იმ ჟურნალისტებზე, რომლებიც იყვნენ მაშინას და რომლებიც არიან დღესაც. Რაღაცნაირად არსებობს ეს ქარტია, არსებობს ეთიკის ნორმები, არსებობს რაღაცა. თითქოს ეს ყველაფერი არ მუშაობს. ესეც რაღაც დანაშაულის ნიშნებს შეიცავს, შეიძლება. არა გვიმუშავებია ჩვენ დოკუმენტები. მე არა ვარ ამ ეთიკის ქარტის ხელმომწერი. ეთიკის ქარტია შემუშავების პროცესში იყო, როდესაც მე ვთქვი, რომ ამას ხელს არ მოვაწერდი. არავის არ შემთხვევაში, იმიტომ რომ ჩემთვის ცნობილი გახდა, რომ ამის შექმნაზე გამოყოფილი იყო გრანტი, ჩამოდიოდნენ ექსპერტები, იხარჯებოდა ფული, მოძრაობდნენ რეგიონებში, სადღაც 60,000 ევროზე მეტი დაიხარჯა. მე მაშინ ამ ქარტის ინიციატორებს ვთხარი, რომ ამ 12 პუნქტის შემუშავება სჭირდება 3 ადამიანი და 3 ბოთლი ლუდი. ჩამეჯდება ვერის პარკში და უბრალოდ საკუთარ პრობლემებზე ჩაფიქრება. თუმცა რა შეეხება ეხლა ეთიკას, რა თქმა უნდა, ეხლა ჟურნალისტად ჭირდება ეთიკა და ლოკომოტივის მემანქანესაც ჭირდება და ფეხბურთის მსვლელ აბსოლუტურად ყველაფერი. მე მაინც ფიქრობ ამ შემთხვევაში, როგორც უცხოეთში არის აპრობირებული ყველა მედია საშუალებას უნდა ქონდეს შიდა ეთიკის კოდექსი, სადაც ერთმანეთს უსმენენ და არა დაუშვათ ის, რაც დღეს მივიღეთ, რომ რაღაც ადმინისტრაციული ორგანო შექმნეს, დამსჯელი ორგანო, რომელიც ვერ იმუშავებდა, იმიტომ რომ ბოლო-ბოლო ეხლა ავიღოთ ყველანი ხო ერთმანეთის მეგობრები და ნაცნობები ვართ და ესეთი ურთიერთობა და საყედურის თქმა, ესე არ ხდება რა, რომ ვიღაცა მიჩილოს, მე ხო დავინახე, რომ შენ შეცდი, გაგიყვა გვერდზე და აი ლაპარაკეთ მეგობრულად, დამეთანხმები, დამეთანხმები, არ დამეთანხმები და ნუ მაშინ ეს უკვე შენი სხვა პრობლემა იქნება. მე უნდა პრობლემებს დავუნდოთ ხამ თეორიებს თავი. დღეს მოდი გადაჭრით შეიძლება ითქვას, რომ ქართულ მედიას აქვს სერიოზული პრობლემა ხელისუფლების მხრიდან, თუ ეს ჩვენი ახირებაა და რაღაც გარკვეული ჯგუფი ფიქრობს. ბევრნაირი პრობლემა აქვს, ჩვენი პრობლემები ძალიან ძალიან ბევრი მხრიდან მოდის, რა თქმა უნდა, ხელისუფლების მომენტი არ არის მეორე პლანზე გადასაწევი, შეიძლება თქოს, რომ პირველხარისხოვანი პრობლემაც არა, თუმცა ისევ დავიწყებ, რომ არაპროფესიონალიზმი არის პირველ რიგში ქართული მედიის პრობლემა, ის ადამიანები, რომლებიც ამთავრებენ უმაღლეს სასწავლებლებს, ვერ არიან იმდენი, შემდეგ გვიხდება მათი თავიდან დაუშვათ დაკვალიანება, მაგრამ ნუ მოდიან ისინი, ელოდებიან რაღაც, არ ვიცი, ალბათ სიზმარში ნახულობდნენ, უცნებობდნენ, მაინც დღემდე იცხლება, რომ ჩვენი პროფესია არის პრესტიჟული, მოდიან ის აღარ ხვდებათ, ვისაც რაღაცა დახვდება და რაღაც შანსი გააჩნია, ეს ტიპო შემდეგ პრესამსახურში გადავიდეს, რომელიც კომპანიაში და ამასობაში ნუ ხელისუფლება პირველ რიგში ჩვენი არაპროფესიონალიზმის სარგებლოს, მე ეს მინდა აღნიშნო, ანუ ერთი არის არაპროფესიონალიზმი, მეორე არის солидарობის დეფიციტი და მესამე თვითონ არის ის ხელისუფლება, ის ადამიანები, რომლებიც მართავენ დღეს ქვეყანას და რომელთა ინტერესში არანაირად არ არის, რომ მედიაში იყოს პროფესიონალიზმი და მედიაში იყოს солидарობა. რა იქნება შემდეგი ნაბიჯები აი солидарობის თვალსაზრისით? მე გულწრფელად გეტყვით, არ მჯერა, რომ დღევანდელი აქციის შემდეგ
ხვალდილით რაღაცა რადიკალურად შეიცვლება, თეფშებს დააბრუნებენ და პირიქით წავლენ და თავისკელი დაამონტაჟებენ. მე მეცაც გეტყვით, მე არ მჯერა რომ ზეგ შეიცვლება, არ მჯერა რომ მაზეგ შეიცვლება. რა არის გასაკეთებელი რა? Omovali nabijebi ra moligegi shen titun tsegan tki ro me ragats ideebi mazkhets da ekha ara ideebi gatsvla ak ideebi da ekha albat arkis amaze saubari gagzelebaze aris saubari gagzelebaze aris saubari intensiuri shekhodrebi gvekneba chven amqiris ganmalobashi shabat sanqiras dagvirgvindeba es uqolaperi da chven imedi gvaqs zalyan detalurat shevmshavt chveni mokmedebis gegmas მე ვფიქრობ, რომ ასე იქნება, ამის იმედი მაქვს, ხანაირად უბრალოდ უკან დასახელი გამოჭრილია, უკან ახლა არც სტალინგრადია და არც ლენინგრადია, მაგრამ ჩვენი ღირსება არის, მაგრამ ია პრაქტიკულად ყველა მედია საშუალება უერთდება ამ სოლიდარობის აქციას, შეიძლება ითქვას, ხო, გამონაკლისი აღარ დარჩა, ანუ არის ეთყობა დადგა მართლაც მომენტი, როდესაც ვერთიანდებით, ესეთი კარგი მომენტი გვაქვს, თქვათ ესე, რომ გაერთიანების გზაზე ვართ. შემიძლია თქვა, რომ აქ გაერთიანდება ყველა მედია საშუალება. ეხლა რა თქმა უნდა, რუსთავი ორი არ გაერთიანდებოდა იმედი და ასე შემდეგ ისიც ვიზეს ვლაპარაკობ, მაგრამ პირადად მე მათ მედია საშუალებებად არ აქვს. ასე რომ თან გამომდინარე იმ მედია რომ 100% იქნება. ძალიან დიდი მადლობა გია იაკობაშვილი, პორტალ 4G-ის დამფუძნებელი და სოლიდარობა მედიის თავისუფლებისთვის წარმომადგენელი, მატრიცაკი თანდათან ბოლოსკენ მედის, თუმცა ჯერ კიდევ დარჩენილია ერთი ელემენტი, რუბრიკა დღის სიტყვა. და მთელი პოლიტიკური ალიაკოთის მიუხედავად დღევანდელი სიტყვა სრულიად ნეიტრალური ლეღვია. თუთისებრთა ოჯახის ფიკუსის გვარის სუბტროპიკული მცენარე. ენციკლოპედიას თუ დაუჯერებთ, გავრცელებულია ხმელთაშუაზღვისპირეთში. ცირე აზიაში, ირანსა და ჩრდილო-დასავლეთ ინდოეთში. ცხადია საქართველოსიც. მოკლედ ერთი ჩვეულებრივი ხილია, თუ არ ჩავთვლით მის განსაკუთრებულ როლს ქრისტიანულ სარწმუნოებაში. მათე სახარების მიხედვით, გოლგოთამდე რამდენიმე დღით ადრე, ხამის გასათევარ მასხვარი ელეონის ფაზე ადიოდა, როგორც მათე წერს. დაიხილა ლეღვი ერთი გზასა ზედა და მოვიდა მისა და არარა იპოვა მაშინა გარნა ფურცელი ხოლო დარქვა მას. ნუღარა იყოფინ ნაყოფი შენგან საუკუნოდ და განხმა ლეღვი იგი მეხსეულად. შესაბამისად უკვე 21 საუკუნეა დიდორშებაც ეკლესია უნაყოფო ლეღვის გახმობას იხსენებს. ეკლესიის განმარტებით ლეღვი იმ იუდეველთა სახეა, რომელთა გულშიც იესო ქრისტემ ჭეშმარიტი ნაყოფი ვერ პოვა და ამავე დროს ყველა იმ ქრისტიანის სული სიმბოლოსაა, რომელიც ციგანულის ნაყოფს არისხავს. პრინციპში სახარების ეს ეპიზოდი გარკვეულ წინააღმდეგობებთანაა დაკავშირებული. მარკოს მახარებელი აზუსტებს, რომ ლეღვის ხის დასჯისას არა იყო ჟამი ლეღვისაი, ამიტომ მასზე ნაყოფის ძიება და უნაყოფობისთვის დასჯა შესაძლოა მთლად ლოგიკური არ იყოს. თუმცა ეს უკვე თეოლოგიური დისპუტის თემაა. ჩვენ აბსოლუტურად მიწერ ლეღვზე ვისაუბრებთ. ისეზე, რომელიც თავის ჯამზე ნაყოფს იძლევა. როგორც აღმოჩნდა, ლეღვი გარდა იმისა, რომ გემრიელია, მარგებელიცაა ვიტამინების თვალსაზრისით. ტრადიციულად ლეღვი ჩირის, მურაბის, ჯემის და კომპოტის დასამზადებლად გამოიყენება. მოკლედ მიირთვით და დიდხანს ჯამთოდა დიცოცხლეთ. პრინციპში სულ ესაა, რაც შეიძლება ლეღვზე ითქოს. მხოლოდ იმის დამატება თუ შეიძლება, რომ ცნება ლეღვის ნახარში გავრცელების ფართო არეალის მიუხედავად მხოლოდ საქართველოში არსებობს. შესაბამისად მხოლოდ ქართველები ხვდებიან ამ უწყინარი ხილის გამო საავადმყოფოებში სხვადასხვა ხარისხის დამწრობით. სრულდება, რომ ევოლუციის პროცესში ლეღვის ხემ ვერ მიაღწია განვითარების იმ დონეს, როდესაც თითოეულ ნაყოფს წამლის მსგავსად საგანგებო ინსტრუქციას მოაყოლებდა, თუნდაც მხოლოდ ქართულად, სადაც გარკვევი და დიდი ასოებით ეწერებოდა, მხოლოდ შინაგანი მოხმარებისთვის. ნუ წაისვლოთ ლეღვის ნახარში და იცხოვრეთ ბედნიერად და ჩავრთევათ. მატრიცაკი ამით მთავრდება, შევხვდებით ერთმანეთს ხვალ, ზუსტად 10-ზე, 19-ზე. ნახვამდის.